თავი მე17. ექვსი დღის შემდეგ წაიყვანა იესონ პეტრე, იაკობი და მისი ძმა იოანე და აიყვანა ისინი მაღალ მთაზე განმარტოებით. Da peri itzola matzinashe. Gabrinda misi sahem zesavit, holo misi samoseli natelivit gaspetakda. Da ha, gamoetskhadnen mat Mose da Elia, mastan mosaobreni. Utkhra Petre Miesos. Upalo, ra kargia chventvis aqopna. Tu gnebavs gavaketeb ak samkaravs, erti shen, erti Moses da erti Elias. Ის ჯერ კიდევ ლაპარაკობდა, რომ აჰა ნათელმა ღრუბელმა დაჩრდილა ისინი და აჰა ამბობს ხმა ღრუბლიდან. ეს არის ჩემი საყვარელი ძე, რომელიც მოვიწონე მე. მას უსმინეთ. ეს რომ ესმათ მოწაფეებს, პირქვედ დაემხნენ და ძალიან შეეშინდათ. იესო მიუახლოვდა და შეეხო მათ და უთხრა. წამოდექით და ნუგეშინიათ. Თვალი რომ აახილეს, ვეღარავინ დაინახეს გარდა იესოსი. Როცა ისინი მთიდან ჩამოდიოდნენ, იესომ უბძანა მათ და უთხრა. Არავის არაფერი მოუყვეთ ამ ხილვაზე, ვიდრე ძე კაცის ამ კუდრეთით არ აღდგება. Კითხეს მას მოწაფეებმა. რატომ ამბობენ წიგნობრები პირველად ელია უნდა მოვიდესო? ხოლო მან მიუგო პასუხად. ელია ნამდვილად მოვა და აღადგენს ყოველივეს. Მაგრამ თქვენ გეუბნებით, რომ ელია უკვე მოვიდა, მაგრამ ვერ იცნეს იგი და ისე მოექსნენ, როგორც უნდოდათ. კაცის ძესაც ასევე მოელის მათგან ტანჯვა. მაშინ მიხვდნენ მოწაფეები, რომ ის იოანე ნათლისმცემელზე ელაპარაკებოდა. როცა ისინი ხალხთან მივიდნენ, ერთი კაცი მიუახლოვდა და მუხლი მოიდრიკა მის წინაშე და უთხრა. უფალო, შეიწყალე ჩემი ძე! Თვარეულია და ძლიერი ტანჯება, ვინაიდან წარავარა ცეცხლში და წარავარა კიდევ წყალში ვარდება. მივუყვანე იგი შენს მოწაფეებს, მაგრამ ვერ შეძლეს მისი განკურნება. იესო მიუგო მას პასუხად. ჰოი ურწმუნო და უკუღმართო მოდგმა, როდემდე ვიქნები თქვენთან? როდემდე მოგითმენთ თქვენ? აქ მომგვარეთ იგი. შერისხა იგი იესო მოყვანისთანავე და ეშმაკი გამოვიდა მისგან. იმ საათშივე განიკურნა ღმაწვილი. Машин განმარტოებით მიუახლოვდნენ მოწაფეები იესოს და უთხრეს. ჩვენ რაღაცონ ვერ შევძელით მისი განდევნა. ხოლო მან უთხრა მათ. თქვენი მცირე რწმენის გამო. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. მდოგვის მარცვლის ოდენარ რწმენა რომ გქონდეთ და უთხრათ ამთას, აქედან იქით გადადიო, იგი გადავა. და არაფერი იქნება თქვენთვის შეუძლებელი. ეს მოდგმა კი მხოლოდ ლოცვითა და მარხვით განიდევნება. Galileaში ყოფნისას უთხრა მათ იესომ. კაცის ძე გადაცემული იქნება კაცთა ხელში. მოკლავენ მას და მესამე დღეს აღდგება. ისინი მეტის მეტად შეწუხდნენ. კაპერნაუმში მისვლისას მივიდნენ პეტრესთან დიდრაქმის ამკრებნი და უთხრეს. თქვენი მოძღვარი ხომ არ გადაიხდის დიდრაქმას? მან უთხრა. დიახ. როცა ის სახლში შევიდა, იესომ დაასწრო და უთხრა. რას ფიქრობ, სიმონ? მიწიერი მეფენი ვისგან იღებენ ხარკს ან ბაშს? თავიანთ ძეთაგან თუ უცხოთაგან? როცა თქვა უცხოთაგანო, იესომ უთხრა მას. აბა ძენი თავისუფლები ყოფილა. მაგრამ ისინი რომ არ ვაცდუნოთ, წადი ზღვაზე. ის როლი ანკესი და პირველი თევზი რომელიც მოხვდეს ამოიყვანე. გაუღე პირი და შიგიპოვის სტატირს. წამოიღე იგი. Mie ți-i ce-mi tu-i stă și-mi tu-i stă.